ახლა მინდა განახოთ მამაო, მამაო, მამა ახალგაზრდა მამაო არის, აი რას ლაპარაკობს საერთოდ დედაზე რა და ეს მინდოდა რა მინდა ეს არის სულისემღვრელი. ერთი მოხვიცი კაცი იყო და ეკითხებოდნენ, ეხლაო რო გითხრანო, ერთი ადამიანი ვის გააცოცხლებდიო გარდაცვლილებიდან, ვის გააცოცხლებდი? ისე რომ დედა ჩემს და მამა ჩემს. და ერთი რო იყოსო და მაშინ დედა ჩემსო და რატო? და იმიტომ რომ დედაა ჩემი. აი მეტი არაფერი რა. იმიტომ რომ დედაა ჩემი. ხო რჩა დამთავრდა. და კაცის ღირსებაც სწორედ ეგ არის, დედას რომ მოეფერება და დააფასებს. აი ეს დაიმახსოვრეთ, განსაკუთრებით ბიჭებო. დედას რომ მოეფერება და დააფასებს, კაცის ღირსება ეგ არის. რო გაუქუქიანდება, ეგ არ არის მისი ღირსება. არამედ რომ აგრძნობინებს, რომ ის არის დედა. კაცის ღირსება სწორედ ეგ არის. და აი ეგ არის რა, როგორ ეტყობა სახეზე რა მამაოსას რა, აი თვილი კი არა, აი ძა სუფთა, კრიალა ადამიანი, აი ანათებს სახე რა, თვალები ანათებს სიკეთით და სიყვარულით რა. რა ვიცი, თქვენ ვერ ამჩნევთ ამას? აი მეორე მამაო მინდა გავუშვა კიდე სიყვარულზე როგორ ლაპარაკობს რა. იცი რა არის, აი ადამიანი ადამიანს რო ეტყვის, არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ, ვინ ვის, მეგობარი მეგობარს, ვთქვათ, დღეს ყველაფერს დაარქვეს სიყვარული სამწუხაროდ ნავანმა და მავანმა. მაგრამ მე ესე გადავთარგმნი ჩემ გულში, რომ აი ადამიანი ადამიანს რო ეტყვის, რომ მე შენ მიყვარხარ. ხო? იცით რას ეუბნება? რახან ჩემი რწმენით, რახან უფალი სიყვარულია. აი უბრალოდ რაღაცას ეუბნება, მე შენ და უფალი. ნახე? ჩემსა და შენ შორისო უფალი დგასო. და ასე ლოცვაზეც ვიძახით ხოლმე, ჩვენთან არს ღმერთი, ნახე რამხელა განცხადებაა. და ამას თურმე ჩვენ რო ვამბობთ, მე შენ მიყვარხარ, თურმე ნახე, ვამბობთ რომ ჩვენ უფალში ვართ ერთი. უფალი გვაერთიანებს. აი ნახეთ რა, რა ვიცი, რაღა დავამატო რა, ხო, აი ადამიანს რო უნდა რომ გააკეთოს ცუდი თქვას, ხო, იწყებს ლაპარაკს რომ მამაოები, წერები, ჯიპები, აი ესა ოქროები, ისე აი ამ მამაოებს ვერ უყურებთ? ეს მამაოები თქვენთვის მამაოები არ არიან. ამიტომ მაგის ვიძახი რომ ყველას თავისი პასუხისმგებლობა აქვს და ყველა თავის ცოდვაზე აგებს პასუხს რა. დაანებეთ ამ დაანაკეთ ამ განკითხვებს თავი რა. და მით უმეტეს ამ მამაოებისას რა. ვინა ხარ რომ განიკითხო? ვინა ხარ საერთოდ რომ განიკითხო რა. ყველანაირი ადამიანი არის ყველგან. საეროში, წასულიერში, ყველგან. მაგრამ ამ ადამიანებში არის სიკეთეც და არის ბოროტებაც რა. აქეთ ამ მხარეს, აქეთ ამ მხარეს სიკეთე რა. ეს არის არეულია სიკეთე და ბოროტება ამ დედამიწაზე, არ ლაგდება. სიკეთე და ბოროტება ლაგდება მხოლოდ და მხოლოდ იმიერში რა. სიკეთე ცალკე, ბოროტება ცალკე. ამ დედამიწა ზუსტად ეს არის, რომ აქ ვერ ლაგდება ეგ ამბავი რა. ეგ არის. ერთმანეთშიც ვერ ლაგდება კიდე ბოროტება. ხო, რა თქმა უნდა. კი ბატონო, კი ბატონო.